გამარჯობა, მე ვარ დალია ალექსაშვილი, საგარეჯოს ნომერ მეორე საჯარო სკოლის მე-11 კლასელი და დღეს წარმოგიდგენთ ბულინგის თემაზე პრეზენტაციას. ტერმინი ბულინგი დაშინებას, ჩაგვრას, დატერორებას ნიშნავს. ის შეიძლება განიმარტოს როგორც წინასწარგანზრახული, განმეორებადი აგრესიული ქმედება, რომელიც მიმართულია სხვათა საზიანოდ. მას ყოველთვის ყავს სამიზნე, რომელზედაც ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი ძალის დემონსტრირებას ცდილობს. რა არის ბულინგი? ბულინგი არის ჩაგვრა, რომელიც სისტემატიურად და მიზანმიმართულად ხორციელდება ამოჩემებული ბავშვის ან ბავშვების მიმართ. ბულინგი არის სამი სახის: ფიზიკური, სიტყვიერი და სოციალური. ფიზიკური ბულინგი არის ჩაგვრის ისეთი ფორმა, როდესაც ბავშვს ან მის საკუთრებას ეხებიან ფიზიკურად და ცდილობენ ტკივილის მიყენებას, დაზიანებას და ამის დაშინებას. სიტყვიერი ბულინგი არის ჩაგვრის ისეთი ფორმა, როდესაც ბავშვს ეძახიან დამამცირებელ მეტსახელებს, ეუბნებიან გამაღიზიანებელ სიტყვებს ან ემუქრებიან, ხოლო სოციალური ბულინგი არის ჩაგვრის ისეთი ფორმა, როდესაც ბავშვს რიყავენ, არ ეკონტაქტებიან, შეიძლება გავრცელონ ჭორები ან დასწამონ ცილი. ვის აზიანებს ბულინგი? ადამიანს, რომელიც იჩაგრება, მას უყალიბდება დაბალი თვითშეფასება, მოსწრებაზე და ემოციურ და ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. ადამიანს, რომელიც ჩაგრავს სხვას, მას შეიძლება დაუმკვიდრდეს მოძალადის სტატუსი და მოიქცეს არსებული მოლოდინის შესაბამისად, შეიძლება ანტისოციალური ქცევა ჩამოუყალიბდეს ნორმად მთელი ცხოვრების მანძილზე. ადამიანების, რომლებიც ესწრებიან ბულინგს შემთხვევას. ისინი არიან მუდმივ შიში, რომ თავადაც არ გახდნენ დაჩაგვრის ობიექტი და უარყოფითად აისახება ზოგადად სასკოლო გარემოზე. მოსწავლეები ხდებიან ჩაკეტილი და ნაკლებ მეგობრული. ბულინგი აქტუალური პრობლემაა როგორც მთელს მსოფლიოში, ასევე საქართველოშიც. ეს ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის ფორმაა, რომელიც მოზარდ თანატოლთა შორის არის გავრცელებული და ერთი მხარის მიერ მეორის დაჩაგვრასა და დაცინვაში გამოიხატება. შედეგად კი ძალიან ცუდ მდგომარეობას ვიღებთ. ხშირ შემთხვევაში ბავშვების სწორი მიმართულებით განვითარება წყდება და ძალიან დიდი ფსიქოლოგიური პრობლემები ექმნებათ. გამოკვლევის თანახმად, საქართველოში ბავშვთა მიმართ ძალადობის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა. მთლიანობაში ბავშვთა 80% განიცდიდა ფიზიკურ თუ ფსიქოლოგიურ ძალადობას. სკოლებში უფრო ხშირია ბავშვებს შორის ძალადობა. ბულინგი ყველგან ხდება სკოლის ეზოში, სკოლისაკენ მიმავალ გზაზე, უფრო ისეთ ადგილებში, სადაც მათ ვერავინ გააკონტროლებს. არც თუ ისე იშვიათად ბავშვი, რომელიც თავადაა ძალადობის მსხვერპლი და მის მიმართ თუნდაც მშობლები იყენებენ ძალადობრივ მეთოდებს, იმასვე იმეორებს სხვა სივრცეში. რითი განსხვავდება ბულინგი ბავშვური სიცილქისგან? ბავშვური სიცილქე შემთხვევითი და ერთჯერადია. ქმედების მიზანი არ არის ვინმეს დამცირება და გულისტკენა. ადამიანი იხდის ბოდიშს და აღარ იმეორებს შემთხვევით ჩადენილ საქციელს, ხოლო ბულინგი ხდება განზრახ და განმეორებითად. ქმედების მიზანი არის გულისტკენა და დამცირება. ადამიანი არ ნანობს საკუთარ საქციელს. თუ შენ სიძულვილისენით ლაპარაკობ, თუნდაც ხუმრობ და ამაზე ხალხი ცინის, ესე იგი ძალიან ცუდად არის საქმე. მაგალითად, კიბოს მქონე ბავშვს, რომელიც წაიკითხავს მაგ ანეკდოტს, არ ამგონია გაეცინოს. ბულინგის პრევენციისთვის მნიშვნელოვანია მიმღები მაინც არ ვიყოთ და არ დაუშვათ, რომ შენი თანდასწრებით იხუმრონ. მაგალითად, ქალებზე, როგორც თუ უტვინო არსებებზე, ან სხვა რასის წარმომადგენელსა და ასე შემდეგ, რადგან ამით ამკვიდრებ ასეთ კულტურას. ხშირად გაიგონებთ, რომ ახლანდელი თაობა მეტად აგრესიული და დაუნდობელია. მიზეზებზე აქტიურად მსჯელობენ და კამათობენ. დამნაშავესაც პოულობენ სოციალური ქსელი, ფილმები, ვირტუალური თამაშები. ყველაზე მეტად კი, რა თქმა უნდა, სკოლას და მასწავლებელს ადანაშაულებენ. შემდეგი არის ბულინგი ოჯახში. ოჯახური ძალადობა ყველაზე ხშირად პარტნიორებს შორის ხდება. ასეთ ძალადობას, როგორც წესი, სისტემატიური ხასიათი აქვს და მიზნად ისახავს ერთი ადამიანის მიერ მეორის დაქვემდებარებას, საკუთარი ძალაუფლების და კონტროლის ქვეშ მოქცევას. ძალადობის მსხვერპლი შეიძლება გახდეს ყველა, ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი რასის, სოციო-ეკონომიკური წრის, სექსუალური ორიენტაციის, ასაკის, გენდერული იდენტობისა თუ რელიგიის წარმომადგენელი. ძალადობა შეიძლება ხდებოდეს ნებისმიერ წყვილს შორის, ვინც დაქორწინებული ერთად ცხოვრობს ან უბრალოდ ხვდება ერთმანეთს. ასევე ბულინგად მიიჩნევა დამამცირებელი სახელით მიმართვა, რაც არასასიამოვნოა ადამიანისთვის. არაძალადობრივ წყვილში მოგვარდება ჩვეულებრივი საუბრით, სადაც ერთი მხარე მეორეს აუხსნის, რომ ასეთი მიმართვა არ სიამოვნებს. შეთანხმდებიან და ინციდენტი ამოიწურება, მაგრამ როდესაც დამამცირებელი სახელით მიმართავს მოძალადე მსხვერპლს, მსხვერპლი ვერ ბედავს შეპასუხებას, რადგან
ასეთი შეპასუხება შეიძლება მას ძალიან ძვირად დაუჭდეს. შესაბამისად, ცალკე აღებული არასასიამოვნო ინციდენტები, რასაც ჩვეულებრივი წყვილი მარტივად გაართმევდა თავს, პრობლემურ წყვილში ძალადობის სისტემას აყალიბებს და ამყარებს. ოჯახში ძალადობის ტიპები. იძულება და მუქარა. ემუქრება, რომ ტკივილს მიაყენებს, ემუქრება, რომ მიატოვებს და თავს მოიკლავს. აიძულებს გამოიტანოს განცხადება პოლიციიდან, აიძულებს ჩაიდინოს კანონსაწინააღმდეგო ქმედება, დაშინება. პარტნიორს აშინებს გამოხედვით, საქციელით, ჟესტებით, ამტვრევს ნივთებს, ანადგურებს პარტნიორის ნივთებს ან საკუთრებას, ძალადობს ცხოველებზე, დაშინების მიზნით აჩვენებს იარაღს. ფსიქოლოგიური ძალადობა. ამცირებს პარტნიორს აიძულებს თავის თავზე ცუდად იფიქროს, ეძახის დამამცირებელ სახელებს, აკეთებს ყველაფერს, რათა პარტნიორმა იფიქროს, რომ თავადაა გიჟი. იყენებს ფსიქოლოგიური ძალადობის სხვადასხვა მეთოდებს და პარტნიორს აიძულებს თავი დამნაშავედ იგრძნოს. და ბოლო არის იზოლაცია, აკონტროლებს სად მიდის პარტნიორი, ვის ხვდება, ვის ელაპარაკება, რას აკეთებს და რას კითხულობს. ამცირებს პარტნიორის საზოგადოებაში ჩართულობას და ეჭვენობით ცდილობს საკუთარი საქციელის გამართლებას. შემდეგი არის კიბერბულინგი. ტრადიციული ბულინგისგან განსხვავებით, კიბერბულინგს არ სჭირდება ფიზიკური ძალა ან პირისპირ შეხვედრა. ხშირად ის ძალიან ბევრი მოწმის წინაშე ხდება, კიბერბულინგი ყველა ფორმით და სახით არსებობს. ნებისმიერს, ვისაც ინტერნეტი ან მობილური ტელეფონი აქვს, შეუძლია წამოიწყოს კიბერბულინგი ვიღაცის მიმართ, ხშირად ანონიმურად. კიბერბულინგის განმახორციელებელს პირობითად კიბერაგრესორს შეუძლია მსხვერპლის დამცირება 24 საათის განმავლობაში, ხოლო მსხვერპლმა აგრესია შეიძლება ნებისმიერ ადგილას მიიღოს, ანუ არავითარი ადგილის სახლიც კი აღარ არის უსაფრთხო და მხოლოდ რამდენიმე ღილაკის დაჭერით ამ პროცესს შეიძლება ონლაინ შეესწროს ასობით და ათასობით ადამიანი. კიბერბულინგში ბიჭებიც და გოგოებიც თანაბრად მონაწილეობენ, მაგრამ ზოგადად განსხვავებულ ხერხებს იყენებენ. ბიჭები მეტწილად სექსუალური ხასიათის ან ფიზიკური ზიანის მუქარის მესიჯებს აგზავნიან. გოგოები კი ძირითადად ავრცელებენ ჭორებს და მცდარ ინფორმაციას მსხვერპლის შესახებ. ამჟღავნებენ საიდუმლოს, მსხვერპლს რიცხავენ გარკვეული წრიდან ან ელექტრონული კომუნიკაციის ჯგუფიდან. რადგან კიბერბულინგი ძალიან სწრაფად მოქმედებს, ბავშვიანი მოზარდი იოლად იცვლის როლს. შეიძლება კიბერბულინგის მსხვერპლიდან ერთ წუთში გადაიქცეს აგრესორად და შემდეგ ისევ მსხვერპლად. ეს ბულინგის საკმაოდ უსიამოვნო და საშიში ფორმა გახლავთ. სოციალურ ქსელებში ჭორის დეზინფორმაციის, ადამიანზე გამუდმებით ნეგატიური ინფორმაციის გავრცელება არის ბულინგის ერთ-ერთი საკმაოდ უსიამოვნო სახე. ჩვენ უკვე რამდენჯერმე წავატყდით ამის გამო თვითმკვლელობასაც. შემდეგი არის სიტყვიერი შეურაცხყოფა. შეურაცხმყოფელი სახელების დარქმევა უმცირესობის ჯგუფების წარმომადგენლებისთვის ან რაიმე დაცინვა პიროვნების კულტურის მიმართ, მაგალითად მუსიკა, ჩაცმა ან დიეტა. შეიძლება იყოს ყველაზე ნათელი მაგალითი. შესაძლოა არსებობდეს სიტყვიერი შეურაცხყოფის სხვა ფორმებიც. მასწავლებლის, მოსწავლეების, სტუდენტების და სკოლის საგანმანათლებლო დაწესებულების სხვა წევრის მონაწილეობით, რომლებიც ნაკლებად გამოკვეთილია, როგორიცაა შენიშვნები რასისტული ქვეტექსტებით, რომელიც შეურაცხყოფს პიროვნებას. ბულინგის შედეგი. ბულინგის მსხვერპლი მოზარდები განიცდიან შიშს და დაძაბულობას თანატოლების დანახვისას. ახასიათებთ აღზნებადობა, დარდი, წუხილი და განწყობის ხშირი ცვლილება, ხოლო ბავშვ აგრესორს მუდმივად ცდილობს, რომ ძლიერად გამოიყურებოდეს. ხშირად ეუხეშება მასწავლებელს, მშობელსა და თანატოლებს. ახდენს ძალის დემონსტრირებას, ცემს და ცუდი სიტყვებით მოიხსენიებს გარშემოყოფებს. ადამიანები, რომლებიც არიან ბულინგის მსხვერპლი, მათ ინიციატივა უჩნდებათ იმის, რომ თავს რაიმე დაუშავონ და ზოგჯერ სუიციდის მსხვერპლიც ხდებიან. 21 საუკუნეში ადამიანების 90%-მა იცის, რომ ბულინგი არ შეიძლება და ეს საზიანოა ყველასთვის. დაბულინგებული ადამიანი ფსიქიკურადაც შერყეული ხდება. და აქ ჩვენ მოცემული გვაქვს 3 ნაბიჯი იმისა, თუ როგორ შევაჩეროთ ბულინგი. პირველი არის, რომ ვუთხრათ შეჩერდეს. შემდეგი არის, რომ არ უნდა ავყვეთ და ბოლოს აუცილებლად უნდა ვუთხრათ ვინმე უფროს. ნუ გავხდით ადამიანს სუიციდის მსხვერპლს. გმადლობთ ყურადღებისთვის.